ვაშინგტონში არსებული პოლიტიკური დინამიკის გათვალისწინებით მოსალოდნელია, რომ წელსაც ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში რესპუბლიკური პარტიის კანდიდატი სწორედ დონალდ ტრამპი იქნება. რამდენიმე წლის განმავლობაში ჩამოყალიბებული იქნა საკმაოდ კაფიო და მყარი სტერეოტიპი იმასთან დაკავშირებით, რომ რესპუბლიკური პარტიის მიერ წარმოებული საგარეო პოლიტიკა კრემლის მიმართ ყოველთვის უფრო ხისტი და უხეში იყო, ვიდრე დემოკრატიული პარტიის ნებისმიერი ადმინისტრაციის მიერ წარმოებული საგარეო პოლიტიკა. ეს შეხედულება ცოტათი შეცვლილია დღესდღეობით და საზოგადოების ნაწილი, მათ შორის ძირითადად მემარცხენე პოლიტიკური იდეოლოგიის მატარებელი ადამიანები, მიიჩნევენ, რომ დონალდ ტრამპი პრორუსი და პუტინის მოტრფიალია, ხოლო თავად ამერიკის შეერთებული შტატების 45 პრეზიდენტის განცხადებით კრემლი უბრალოდ იძულებული არის, რომ ანგარიში გაუწიოს მის მსგავს ფიგურებს და არა მაგალითად მძინარე ჯოს. სწორედ ასე მოიხსენებს ამერიკის ყოფილი პრეზიდენტი ამჟამინდელ პრეზიდენტს. ვაშინგტონში შესაძლოა ახალი ლიდერი გამოჩნდეს, ევროპაში კი კვლავ ომია და ამ თვალსაზრისით შესაძლებელია ერთი ირიბი ისტორიული პარალელის გავლება. 1955 წლის 12 აპრილს, როდესაც ბერლინი უკვე იბომბებოდა საბჭოთა არტილერიის მიერ, გარდაიცვალა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ფრენკლინ დელანო რუზველტი. ციდან და ხმელეთიდან განუწყვეტელი იერიშის ქვეშ მყოფი ნაცისტური რეჟიმის მაღალჩინოსნებმა კი შამპანურიც კი გახსნეს, ვინაიდან მათ იმედი ჰქონდათ, რომ მტრის სიკვდილი ისეთ გეოპოლიტიკურ ძვრებს მოიტანდა, რომელიც მათ საბოლოო ჯამში გადაარჩენდა. ისევე როგორც გადარჩა რამდენიმე 10 წლეულის წინ პრუსიის მეფე ფრიდრიხ მეორე. ევროპისა და მსოფლიოს დედაქალაქებში საკმაოდ ბევრი ადამიანი არის დაინტერესებული იმით, თუ რა მოლოდინები, შიშები და იმედები არის თეთრ სახლში დონალდ ტრამპის შესაძლო დაბრუნებასთან დაკავშირებით, და ამ საკითხის შესახებ სასაუბროთ ჩვენ დღეს მოვიწვიეთ საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის საერთაშორისო ურთიერთობების, როგორც საბაკალავრო, ასევე სამაგისტრო პროგრამების ხელმძღვანელი და ამ დარგში რამდენიმე წიგნის ავტორი თონიკე შარაშენიძე. მოგესალმებით ბატონ თორნიკე, დიდი მადლობა დროს რომ გვითხოვთ. ასე მადლობა ლევან, მოგესალმები. ბატონ თორნიკე, დავიწყოთ დემოკრატიული დასავლეთის სახელმწიფოებით. ვიცით, რომ არსებობს ასეთი დებულება, რომელსაც ძირითადად ემანუელ მაკრონი აჟღერებს ხოლმე სტრატეგიული ავტონომიის შესახებ ევროპისა. რა შიშები და იმედები აქვთ ბრიუსელში დონალდ ტრამპის შესაძლო დაბრუნებასთან დაკავშირებით? შეშები რა თქმა უნდა არსებობს, თუმცა ჩემი აზრით გამომართლებელია ეს პანიკა, რომელიც უკვე ატეხილია დიდი ხანია, მათ შორის რა თქმა უნდა პირველ რიგში ევროპაში, იმიტომ რომ თუ ტრამპა მოიგო, მე ხო საჭირო იქნება მასთან თანამშრომლობა. ეხლა იმედია, ზოგიერთი ევროპელი ლიდერი ეხლა რაღაც ზღვარს არ გადავა კრიტიკაში, რისი არ გამოვიდეს, ეხლა ტრამპი თუ გაიმარჯვებს, პარტო ორბანთან კონდეს კარგი ურთიერთობები, ხო, ეს დამღუპველი იქნება ევროპულ ამერიკული ურთიერთობებისთვის, რომელზეც სხვა შორის ჩვენზე ძალიან სერიოზულ, ჩვენ ძალიან დამოკიდებულები ვართ, მეტად რომ ხა ჩვენ მაინც ევროპის ნაწილი ვართ, ხო? არა ამერიკის ნაწილი. და ამერიკა ძლიერი არის მაშინ, ევროპა ძლიერი არის მაშინ, როცა ეს ორი, ესე ვთქვა, დასავლური პოლუსი დაახლოებულია ერთმანეთთან. და მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ასე არის, და მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპის ეკონომიკური აყვავება განაპირობა თქო უნდა იმანაც, რომ ევროპა იყო დაცული ამერიკის მიერ სამხედრო კუთხით, რა თქმა უნდა, და პოლიტიკური გავლენის ქვეშაც არის, ხო, ამერიკის პოლიტიკური გავლენის ქვეშ. ანუ ეხლა ფადეს მარტივად არ არის, ეხლა შენ აყვავდე და რაღაც ანგარიში არ გაუძიო შენ უფროს პარტნიორს. მაკრონი როცა საუბრობს ავტონომიაზე, ის ჯერჯერობით სამწუხაროდ მე მგონი საკმაოდ შორეული რეალობაა, იმიტომ რომ ევროპა იმდენად გადაეჭვია, ესე ვთქვა, დიდ გეოპოლიტიკურ თამაშებს და მით უმეტეს ომს, ეხლა ომის გარეშე გეოპოლიტიკა დინათ ვარგინა არ გამოდის, რომ ძალიან გაუჭირდება გადაწყობა, იმიტომ რომ ჩვენ უყურებთ ეხლა უკრაინაში ომი მოდის, ვით უნდა გადაწყობილიყო და უკრაინას კი მისცეს რაც ჰქონდათ, მაგრამ აღმოჩნდა რომ არც თუ ისე ბევრი არა, ხო, იმიტომ რომ ვერ გადააწყობს ევროპა ეს მარტივად თავის ეკონომიკას სამხედრო რელსებზე, ანუ ვერ გაზრდის სამხედრო ბიუჯეტებს ჩვენ. შოშური ჯიგი ტრამპან დაიწყო, ხო, ეს კამპანია, რომ ევროპელებმა მეტი დახარჯონ თავიანთ თავდაცვაზე. გერმანიასთან ჰქონდა პრიორიტეტი პრეტენზიები. ესე მარტივად გერმანია ვეზრდის სამხედრო ბიუჯეტს, იმიტომ რომ უნდა გადააწყოს პრიორიტეტები. ამ ბევრი ფული უნდა გაუშვას ჯარში და ჯარი მხელაკას აი თვითონ უზარმაზარი თანხები, ხო, იმიტომ რომ გერმანიის ეკონომიკა ძალიან დიდია. შესაბამისად ევროპა ამ ეტაპზე ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში მომავალში არ ვიცი ხო შეიძლება რამე მეჭება სხვა შორის, ვერ იქნება ამერიკის გარეშე, ვერ იარსებებს, ვერ იქნება ვენარი ავტონომია, ესე სერიოზული. ეს უბრალოდ მე მგონი ტიპიური ფრანგული თამაშია, იმიტომ რომ შეიძლება დეგონდან მოყოლებული საფრანგეთის ძიოს თავის თავი წარმოაჩინოს როგორც დამოუკიდებელი ძლიერი მოთამაშე, მაგრამ ეხა
ჩვენ ხო ვიცით რომ ერთმანეთთან უკრაინას და მადლობა ხო ძალიან მოხდარ ეს ამბავი რო ყოფილი იყო ეს თქვა ომი დასავლეთ ევროპასა და საბჭოთა კავშირის შორის ციბიუმის დროს რო ყოფილი იყო ამ სერიოზული კონფლიქტი იქ ამერიკის დახმარების გარეშე ამერიკის ბირთვული კოლგის გარეშე ალბათ ევროპა იყო განწირული ხო ხო და ეს ის გათვალისწინებელია ნატო რატო არის დღემდე უძლიერესი ალიანსი იმიტომ რომ ამერიკა აი ამაში არის საქმე და ევროპაში ახლა ბევრი საუბარი ამაზე კი მიდის, მაგრამ ჯერჯერობით ეს საუბარი მოდის მარტო რეალურად საფრანგეთიდან ხანდახან გერმანიიდანაც, მაგრამ თუ უნდა ამ სახელმწიფო ორ სახელმწიფოს რომ რაღაცა მართლა მიაღწიოს რაღაცა ავტონომიას უსაფრთხოებაში და ასე შემდეგ, ამას სჭირდება გადააზრება პრიორიტეტების და მეტი რესურსების ფულის გამოყოფა თავდაცვაზე. უნდათ ევროპელებს ეს. მე ეჭვმა ხო ჯერჯერობით ეს არ გამო, მით უმეტეს უკრაინაში ომის გამო გარკვეულწილად ევროპის ეკონომიკამაც იზარალა და ხა ამ ზარალის ფონზე კიდე ხა მეტი ფული შენ გაუშვა ჯარში და ნაკლები ფული გაუშვით ყოველ ინფრასტრუქტურაში თუ რა ვიცი კიდე სოფლის მეურნეობაში ესე მარტივად ეს არ იქნება ნახოთ ჩვენ და ხო ჯერმა დავეუდოთ არჩევნებს ამერიკაში მაგრამ ჩემი აზრით ეს პანიკები სრულიად გამომართლებელია იმიტომ რომ ჩვენ თუ იმჯერებთ ხა ტრამპის 20-წლიანი პრეზიდენტობიდან კი მას ჰქონდა თქვა საკამათო განცხადებები და ნაბიჯებიც მაგრამ მოდის ვთქვათ ნატო დააზარალა ტრამპმა კი იყო საუბარი რომ დააზარალა რაღაც დონეზე ევროპის ამერიკის ურთიერთობები მაგრამ ტრამპს ჰქონდა ერთი ძალიან კარგი მესიჯი ჩემი აზრით პირველი რამდენიმე კარგი სიტყვა სწორი მიმართულება პირველი მიმართულება ეს იყო ევროპელებო მეტი ფული დახარჯეთ თქვენ თავზე და ეს ასე აუცილებელია აუ გამოხდეს ადრეთ უკვე თანთონობით გაზრდა ბიუჯეტების ნელ-ნელა ეს მასე მალე ვერ მოხდება და მეორე მან რეალურად წამოიწყო ესე თქვა ჩინეთის შეკავების პოლიტიკა რომელიც ბაიდენმა გააგრძელა უცვლელად ბაიდენს ამ ხელ არაფერი არ შეუცვლია ამერიკის საგარეო პოლიტიკაში ანუ რეალურად ტრამპმა დასახა ის პრიორიტეტი ამერიკის საგარეო პოლიტიკაში რომელსაც დემოკრატები ჩვეულებრივად გააყვნენ ხო ეს ესე ფაქტია ხო ამას უყურებთ ჩვენ ბატონო თონიკე, რა შეიძლება ფიქრობდნენ პეკინში თეთრ სახლში ამერიკის შეერთებული შტატების 55 პრეზიდენტის დაბრუნებასთან დაკავშირებით? პეკინში სწორ ნაკლებად გაუხარდებათ ჩემი აზრით. თუმცა შეიძლება მოსკოვში გაუხარდეთ, იმიტომ რომ ტრამპი როგორ ჩანს, ესე ვთქვა, გეოპოლიტიკას ან სოფლიო ძალთა ბალანსს უყურებდა, ესე ვთქვა, ბიზნესმენებით, კალკულატორით უყურებდა, ხო? ანუ ამაში რას გულისხმობს, ხო, ძალიან მარტივი გაფრთხილება აკეთებდა, რომ ამერიკის სერიოზული კონკურენტი შეიძლება იყოს მხოლოდ ჩინეთი, გამომდინარე თავის პოტენციალიდან, ხო, რიცხვს რო შეყვეო ჩინეთის ეკონომიკის მოცულობას, მოსახლეობის ოდენობას და ასე შემდეგ. და ეხლა რუსეთს რო შეხედოთ, კი მას ატომური ბომბი გაცილებით მეტი აქვს ვიდრე ჩინეს და გონი გამის ამერიკას მეტი აქვს, მაგრამ პოტენციალი ზრდის, არც თუ ისე დიდი აქვს არც ეკონომიკის, არც მოსახლეობის შესაბამისად ეს შერეგებული ძალების ძლიერებაც რაღაც დონეზეა მეტი ვერ გაიზრდება ხო რუსეთის. ანუ ის ფიქრობდა რომ ეხლა ჩემი თავი საფრთხე არის ჩინეთი, ამიტომაც ჭირდება რუსეთთან ურთიერთობის დალაგება. რუსეთთან ურთიერთობის დალაგება ამერიკამ შეიძლება ოდესღაც მოახერხოს და შეძლოს, მაგრამ მეეჭობა ეს მოხდეს უახლოეს რამდენიმე წელიწადში უკრაინის ომის გამო ტრამპიც რომ მოვიდეს, ესე მარტივად ეს ვერ მოხდება. შენს რომ მოინდომოს თქოზე ტრამპი რომ იყო ამერიკის პრეზიდენტი რომ იყო მთელი თავობა შენია და ასე შემდეგ. ხო უნდა გაუწიო ანგარიში საზოგადოებრივ აზრს ამერიკაში, ეს ერთი მეორე უნდა გაიწიო გაუწიო თქო უნდა ანგარიში ევროპელებს, ევროპელ ლიდერების პოზიციას, იმიტომ რომ ესეთ ეს ამერიკა ევროპის გარეშე, ნუ ხა როგორი გადარჩა, მაგრამ ისეთი ძლიერი ვერ იქნება, ხო? შეცდომაზე ესე მარტივად ვერ მოხდება შეუმბრუნება და პლუს ერთი კიდე ხა ძალიან ბევრი შეჩობს რომ ტრამპი მიაგდებს უკრაინაში. მე მგონი ტრამპის ნაირი ის თქვა ბიზნესმენი, რომელიც ამაყობს იმით რომ არის დილმეიკერი. რა გარიგებების ადება უყვარს ეს ეხერხება და ყოველთვის ახერხებს რომ კარგი გარიგება გამოსთხოვოს იქ მეორე მხარეს ხო? პირიქით მას რუსეთთან ურთიერთობის დალაგება რაღაცნაირად თუნდა თავის ინტერესებში ფონდა პეულში ხო? და ამ დროს უკრაინის ომი პირიქით სწორედ მას გამოადგება ეს ხო ბერგეტია რეალურად ამერიკის ხელშეკრულების წინააღმდეგ. ასე რომ ესე მარტივად და ამბი მოვადო ომი დამთავრდება ისე რომ რუსეთი გაიმარჯვებს ეს ასაკვირველი არ იქნება. გაცილებით მეტი ძალიან ბევრი რა თქმა უნდა ხა პირველ რიგში აღმოსავლეთ შეეხება ძალიან ბევრი კი არა ხა რა ვიცი თიფის ყველაფერი რა თქმა უნდა წდება უშუალოდ იქ ბრძოლის ველზე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ მას უნდა შევხედოთ და იქ უნდა მოხდეს რაღაცა აი აგულისხმობ იმას რომ უკრაინა და დასავლეთი მაგ სამხედროება უნდა იპოვონ რაღაცა ახალი გამოსავალი ახალი გზა ამ მუში გარანტეხის შეტანის იმ დროს ხა თუ ეს ომი ასე გაგრძელდა ამ სცენარით ჩვენ მხოლოდ ამ მხოლოდ იმის იმედზნობიყოთ რომ მოსკოვში რაღაც შეიძლება პოლიტიკური გააცკატრელა მოხდება შეიძლება იმიტომ რომ ეს გამოფიტვის ომი და გამოფიტვის ომში იგებს ის ფარი რომელსაც მეტ რესურსი აქვს ხო ამიტომ რაღაცა უნდა მოიგონონ ამერიკელმა რა ვიცი ნატოელმა და ევროპელი უკრაინელმა სამხედროებმა რომ გადარტახა შეიტანონ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამჩენი ყველაფერი მე ვიტყოდი მაინც ალბათ შედარებით ამასაც შედარებით მეორე ხარისხოვანია
რამდენად მართებულია მოსაზრება, რომ კრემლში სულ მოუთქმელად ელიან დონალდ ტრამპის პოლიტიკურ რეინკარნაციას? კრემლში ალბათ ელიან, ყოველ შემთხვევაში ბაიდენს ურჩევნია კრემლში, რა თქმა უნდა, მაინც ტრამპი, ინდურ ბაიდენსგან იციან, რომ ალბათ იქნება შეუვალი პოზიცია უკრაინის საკითხში, პლუს ამას ბაიდენი მათ გამომდინარე ამ უკრაინის ომიდან მიაჩნია, რა თქმა უნდა, თავიანთ დაუძინებელ მოწინააღმდეგეს და ტრამპის გამარჯვება რაღაცა იმედს მაინც მისცემს, რაღაც ცვლილების იმედს მაინც მისცემს. ანუ ბაიდენი მიუხედავად იმისა, რომ ახლა ალბათ ამერიკა წელს იმდენს აღარ გამოდახმარებას აღარ გამოუყოფს უკრაინას, ბაიდენი რა თქმა უნდა უკრაინას არ მიატოვებს. იმდენი იმედი მაინც ექნება უკრაინას, რომ ეს ომი გააგრძელოს, შეიძლება ესე ვთქვათ, გარღვევა შეტევა ვერ მოახერხოს, მაგრამ ომის გაგრძელებისთვისაც არის საჭირო, ამდენს მაინც ყოველ ვარიანტში ბაიდენის ხელში მიიღებს. ეს რუსებმა შეიძლება იციან.